ბათუმში დემეტრე თავდადებულის 25 ნომერში მდებარე ჯიხური გაიქურდა. გავრცელებული ინფორმაციით, ობიექტიდან წაღებულია დიდი ოდენობის ალკოჰოლური სასმელი და თამბაქოს ნაწარმი. ინციდენტი მაღაზიის გვერდით მდებარე კვების ობიექტის თანამშრომელმა დააფიქსირა და სამართალდამცავები გამოიძახა. დანაშაულის ადგილი პატრულის თანამშრომლებმა უკვე შეისწავლეს, თუმცა მძარცველის ვინაობა ჯერჯერობით ვერ დაადგინეს. რაც შეეხება თავად მაღაზიის მეპატრონეს მეზობლების თქმით, ობიექტი ირანელ მამაკაცს ეკუთვნის. ბოლო ინფორმაციით, ის ამ წუთებში დაკითხვაზე იმყოფება. კარები ნახევრად იყო გაღებული და თავისუფლად იყო, რა ვიცი. ბავშვებმა სიგარეტი მოიკითხეს, ეგონათ რომ მე ვიყავი გამყიდველი და ვუთხარი მე არა ვარ, შიგნით იქნები, რომ შევედით, ვნახეთ უკვე ღია იყო კარები, არავინ არ იყო შიგნით. მე ვიცი რომ სიგარეტებია წაღებული, დასალევები და საღეჭი რეზინი.